თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე კომპლექსურ პროგრამაზე, რომელსაც 500 მილიონის ოდენობის სესხით აფინანსებენ მსოფლიო ბანკი და საფრანგეთის განვითარების სააგენტო და რომლის მიზანიც ადამიანური კაპიტალის განვითარება სისტემის ეფექტიანობის გაზრდის გზით. Realurat, nișnăv ქვეყნის ეკონომიკური ზრდის პოტენციალის ამაღლებას, ჯანდაცვაში, განათლებასა და სოციალურ დაცვაში ინვესტირებით. Შეიძლება ისიც ითქვას, რომ ეს იქნება პირველი ძალისხმევა, რომ ყოვლის მომცველი ფორმით მოხდეს ფოკუსირება ადამიანური განვითარების სამივე კრიტიკულ სფეროზე. Ადამიანური კაპიტალის პროგრამა ოფიციალურად გუშინ დაიწყო. Მინდა ერთად მოვისმინოთ ის შეფასებები, რაც პრეზენტაციის შემდეგ შევაგროვეთ. Რატომ არის ეს პროგრამა ასე მნიშვნელოვანი? Ამის სამი მიზეზი არსებობს. Პირველია, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ადგილზე წაკითხულის გააზრების ნაწილში ევროპასა და ცენტრალური აზიის რეგიონში. Ჩვენ ასევე გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ჯიბიდან დანახარჯები ფარმაცევტულ საშუალებებში. Თქვენ ასევე ნახეთ, თუ როგორი ზეწოლის ქვეშ აღმოჩნდა სოციალური დაცვის სისტემა პანდემიის პერიოდში. Ამიტომ განვიზრახეთ, რომ დავიწყოთ კომპლექსური პროგრამა, რომელიც გაუმჯობესებს ჯანდაცვისა და განათლების შედეგებს. Პროგრამა ასევე ფოკუსირებულია სოციალურ სისტემებზე, რათა რეალური გავლენა ქონდეს ხალხის და ოჯახების ცხოვრებაზე საქართველოში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც მოიცავს სრულად ადამიანური კაპიტალის განვითარებას საქართველოში, განათლების რეფორმას, სოციალური დაცვის რეფორმას და ჯანდაცვის რეფორმას. ყველა ეს მიმართულებები არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის შემდგომი მდგრადი განვითარებისათვის. Რაც ითვალისწინებს პირველად ჯანდაცვის დონეზე საინფორმაციო ტექნოლოგიების დანერგვას, ტელემედიცინის სისტემის განვითარებას, ასევე ოჯახის ექიმებისთვის გზამკვლევების შემუშავებას და დანერგვას, რაც შექმნის გარანტიას ხარისხიანი სერვისის მიწოდებისთვის, ასევე განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ჰოსპიტალური სერვისების ეფექტურობის გაუმჯობესებაზე, მათ შორის დიაგნოზთან შეჭიდული დაფინანსების მეთოდოლოგიის დანერგვა და ასევე რეფერენტული ფასების დანერგვაზე, იმისთვის რომ მეტად ხელმისაწვდომი ახდეს ხარისხიანი მედიკამენტები საქართველოს მოსახლეობისთვის. Ეს არის კომპლექსური რეფორმის ნაწილი, რომელიც სრულად შესაბამისობაშია საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სტრატეგიასთან და ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს სექტორის გაძლიერებაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანური კაპიტალის განვითარებაში, რაც გახლავთ ამ პროექტის მთავარი მიზანი. დაახლოებით 150 მილიონი დოლარი არის განსაზღვრული ჯანდაცვის მიმართულებით, 95 მილიონი დოლარი არის განსაზღვრული სოციალური დაცვის მიმართულებით. Ეს არის ბიუჯეტის მხარდაჭერა ის სესხი, რაც ნიშნავს იმას, რომ უწყებები გააგრძელებენ მუშაობას რეფორმის გეგმის შესაბამისად და შესრულებული სამუშაოს შემდეგ მოხდება ამ თანხის უკვე ქვეყნისთვის ანაზღაურება. ეს არის მეთოდი, რომელიც ითვალისწინებს შესრულებული სამუშაოსთვის თანხის ანაზღაურებას. მანამდე იმისთვის, რომ ეს სამუშაო შესრულდეს ჯერომნად, მსოფლიო ბანკი, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, საფრანგეთის ტექნიკური განვითარების სააგენტო გაგვიწევს ტექნიკურ დახმარებას იმისთვის, რომ პროცესი წარიმართოს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. საფრანგეთის განვითარების სააგენტო 100 მილიონი ევროთი დაუჭერს მხარს ადამიანური კაპიტალის განვითარებას. ეს ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროექტია საქართველოში. საქართველოსთან 2018 წლიდან აქტიურად თანაშრომლობთ, მაგრამ მეტი ჩართულობა გვინდა. თავრობას ჩვენი მეტად კოორდინირება სურდა განვითარების პარტნიორებთან, ამიტომ ჩვენ მსოფლიო ბანკთან ერთად ამ პროგრამის თანადაფინანსებლები ვართ. ეს ძალიან ინოვაციური პროექტია. საქართველომ დიდ პროგრესს მიაღწია როგორც ჯანდაცვის, ისე განათლებისა და სოციალური დაცვის მიმართულებით ბოლო 2-10 წელიწადის განმავლობაში. თუმცა ბევრი გამოწვევა რჩება. Ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ ვაგრძელებთ თანამშრომლობას საქართველოს მთავრობასთან მნიშვნელოვანი რეფორმების მიმართულებით. Ამ პროგრამაში საქართველოს ჰოლისტური მიდგომა ექნება, სერიოზული აქცენტით, კროსსექტორულ ინვესტიციებზე და კონკრეტულ შედეგებზე ადამიანური კაპიტალის განვითარების მიმართულებით. Რაც შეეხება კონკრეტულად განათლების მიმართულებას, მუხარულები ვართ, რომ მნიშვნელოვანი რეფორმები იგეგმება მაგალითად უმაღლესი განათლების მიმართულებით. დაგეგმილია, რომ გადაიხედება უმაღლესში მისაღები გამოცდების სისტემა, გადაიხედება დაფინანსების ფორმულა, ზოგადი განათლების სისტემისთვის. ასევე აქცენტი გაკეთდება ბავშვის განვითარებაზე და ადამიანური კაპიტალის დაგროვებაზე, რაც საბოლოო ჯამში ადამიანური კაპიტალის ხარისხს განსაზღვრავს.
Modi, შევხედოთ სად არის საქართველოს ადამიანური კაპიტალის ინდექსში. 2018 წელთან შედარებით 2020 წელს საქართველოს მხრიდან ადამიანური კაპიტალის სრული ათვისება უფრო გართულებულია. Თუ 2018 წლის ინდექსის მიხედვით საქართველოს ზრდასრულ მოქალაქეს შეეძლო თავისი განვითარების 61%-ისთვის მიაღწია, 2020 წელს ეს მაჩვენებელი 57%-ამდე შემცირდა. Ამასთან სკოლაში გატარებული წლებიდან მხოლოდ 8 წელია ეფექტიანი. Ზრდასრული მოსახლეობის მხოლოდ 85% აღწევს 60 წელს. Განვითარებით მსგავსი ქვეყნების კატეგორიაში საქართველოზე ოდნავ უკეთესი მონაცემები აქვს აზერბაიჯანს, სომხეთს და მოლდოვას. Უშუალო მეზობლებიდან საქართველოზე ბევრად უკეთესი მდგომარეობა თურქეთსა და რუსეთში. Ადამიანური კაპიტალის განვითარებით ბევრად წინ არის უკრაინაც. Აღსანიშნავია ისიც, რომ საქართველოს მსგავს კატეგორიაში, სადაც ადამიანური კაპიტალის ინდექსი 0.50 მეასედიდან 0.60 მეასედის ფარგლებში მერყეობს, ევროკავშირის წევრი მხოლოდ ერთი ქვეყანაა რუმინეთი, ყველა სხვა ქვეყანა უკეთეს პოზიციაზეა. Თუმცა ცხადია იმაზე მნიშვნელოვანი, თუ რომელი ქვეყანა უსწრებს რომელს, თავად ის ფაქტია, რომ დღეს საქართველოში დაბადებული ბავშვი თავისი სრული პოტენციალის 90%-ზე ათვისებას თუ შეძლებს. Ეს კი თავისთავად საკმარისად დრამატული მაჩვენებელია. Ადამიანური კაპიტალის განვითარების პროგრამის ოფიციალურ დაწყებამდე საქართველოში ადამიანური კაპიტალის მიმოხილვა გამოქვეყნდა. Ძალიან საინტერესო, საკმაოდ მოცულობითი 63 გვერდიანი დოკუმენტია. Დოკუმენტში საუბარია ქვეყანაში არსებული საწყისი, საბაზისო და უმაღლესი განათლების სისტემებზე, ასევე ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის სისტემაზე, რომლებიც მთლიანობაში გავლენას ახდენენ ქვეყანაში ადამიანური კაპიტალის მდგომარეობაზე. Ყველაზე საინტერესო მაინც ბოლო რამდენიმე გვერდია, სადაც სრულიად კონკრეტული რეფორმებია ჩამოყალიბებული სამივე ამ მიმართულებით. Მაგალითად, განათლების და ჯანდაცვის მიმართულები, დაფინანსების ფორმულების ცვლილება, ასევე როგორ გახდეს უფრო მიზნობრივი სოციალური დახმარება, როგორ მოხდეს მასწავლებლების და მედდების ეფექტიანობის ამაღლება და წახალისება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თქვენს ეკრანებზე ახლა ხედავთ ზუსტად აი ამ გრაფიკას, სადაც კარგად ჩანს, როგორ დეტალურად არის გაწერილი, როგორც გრძელვადიანი, ისე მოკლევადიანი მიზნები. განათლების მინისტრი პროგრამას საერთოდ არ გამოხმაურებია. Ჩვენ ცხადია მივმართეთ სამინისტროს, თუმცა ვერავინ მოიძებნა, რომ პროგრამის ხედვასთან დაკავშირებულ საკითხებზე პირდაპირ ეთერში პასუხები გაეცა. სტუდიაში სტუმრად ქალბატონი თამარ სანიკიძე მოვიწვიეთ. ის 2013 წლის ივლისიდან 2016 წლის ივნისამდე ჩვენ ქვეყნის განათლების მინისტრი იყო. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ქალბატონ თამარ, სანამ საუბარს დავიწყებთ, მინდა შემიფასოთ აი ეს პროგრამა რამდენად მნიშვნელოვანია, დარწმუნებული ვარ, რომ უკვე დეტალურად გაიცანით, რამდენად სისტემურია ის რეფორმები და რაზე მიანიშნებს განათლების სამინისტროს დუმილიც. ესეც მინდა, რომ შემიფასოთ, რა გზავნილს მიიღებენ ამ დუმილის ფონზე, ასე ვთქვათ, და ამ დუმილით მასწავლებლები, დირექტორები, მოსწავლეები, უმაღლესი განათლება, იმიტომ რომ მართლა ძალიან კომპლექსურია ის, რასაც ჩვენ კითხულობთ აი ამ 63 გვერდზე. კეთილი, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ამ ეთერისთვის. Მინდა გითხრათ, რომ თვითონ პროექტი და მიმართულებები და კონკრეტული ამოცანები, როგორც ეს არის დასმული, ძალიან დამაიმედებელია რამდენიმე მიზეზის გამო. Ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი რეფორმა განხორციელდა განათლებისა და მეცნიერების, ასე ვთქვათ, სამინისტროს მიერ სისტემაში. Ზოგიერთი მათგანი იყო მეტად წარმატებული, ზოგი ნაკლებად. Ცოტა გვაკლია, მე მგონი, შეფასებითი ნაწილი, რომ ვნახოთ მართლა კარგად რა მიმუშავა და სად ქონდა დანაკლისები და ასე შემდეგ. Მაგრამ გარკვეული პერიოდულობით ხდება ხოლმე რეფორმების შეფერხება სხვადასხვა მიზეზების გამო. მათ შორის გამოყოფდი ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის რესურსები. Როგორც ფულადი, ასევე ადამიანური რესურსები. Აი ეს პროექტი, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ არის გარანტია იმისა, რომ რესურსების მიმართ
resurse bis așa cum ați simțire argo ekneba am grăzelvadi ani credo iscan xorțiele băși te uzrunu opeli ekneba reformi iscan xorțiele băz ustat ai am uțpat obis principze da puțune băt martlat zălian seriozule da martlat real uradi oșe perchebe bi scad scad resurse bis nacle obis camo istor ogorari structuri rebuli de dalage buli proiecte kide upromete ca interesu aim tomrom esararis așa cum ați ubralot donoris dachmare barom valitza ministros miscem spuls da ișem dek mascan cargavsta așa ișem dek ho virolik și esari sesxirat zaliam nișnovania da tweetouli da xarjuri lari ze pasuchi unda kondes qelas qela chartul pirs samushao ჯერ უნდა შესრულდეს ამ პროექტის ფარგლებში და თუ ის შესრულდება შესაბამისად კვალიფიციურად და იქნება მისაღები, ბანკი გააკონტროლებს და მონიტორინგს ასე ვთქვათ აწარმოებს შესრულებაზე და სახელმწიფო მიიღებს ამ საზღაურს ასე ვთქვათ, მოხდება შემდეგ განაცხადება. Ეს ნიშნავს, რომ ამოცანები აუცილებლად უნდა შესრულდეს, მიზნები უნდა იყოს მიღწეული, უნდა იყოს შესრულებული შესაბამის დონეზე და უნდა იყოს ასევე შესრულებული și să vom calificați spune Adamiane Petrascu, Rom, Gargoul este standard, e o șenă ciunebului, Haris Hisa. Rachel Hebat, cu un accent dumils, meminte Rom, RT, Ragat, Dagana Hotta, Oxna. Ძალიან ბევრი ინფორმაცია სხვადასხვა მიეწოდება სისტემაში დასაქმებულ ადამიანებს, განსაკუთრებით მასწავლებლებს, დირექტორებს. Ზოგიერთი მათგანი არის ხოლმე დამაბნეველი, შეცდომაში შემყვანი, რეალურად არის ხოლმე გეგმა, ვიღაცა იღებს, რომ ეს არის რაღაც უფრო მანდატორული, მიხვდით. Მე ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტული პროექტის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია საზოგადოება აუცილებლად მიიღებს, მაგრამ ამ ეტაპზე მიმდინარეობს დიზაინის ფაზა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაზები განხორციელდეს კარგად, რომ კონკრეტული პროგრამით და კონკრეტული პასუხები ჰქონდეს უკვე სამინისტროს და ყველა მასში ჩართულ პირებს, არა მხოლოდ სამინისტრო, აქ არის სამინისტრო, აქ არის მსოფლიო ბანკი, აქ არის სხვადასხვა დაინტერესებული მხარეები. Ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ ამ პროექტების განხორციელების დროს ბანკი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს მასში შესაბამისი აქტორების ჩართულობას, ჩართულობის ხარისხს, ინფორმაციის კომუნიკაციის საზოგადოებას. Amis garașe proiecte, vei găncorciul de pentru besaris, tuiton ratificire bule, xelșe grole bisnațele. Da, mă opri croprom să intereso informația jertie. Când tuitram resurse bis, tălsazrisi, tocșirat resurse bicte, bașe ma perchebeliu, ertis pule besaris materialuri resurse, da meu respre, esaris adamianuri resurse bio. Megide un goniarom designis sulilebit, tapina sebis mecanismis, ratsutens axenet, da meți zalien montonstrom, martla cedegze orientire bule, unda igos, da seskik nemam holot, da mat evitina bijebis, gadet gmistuis, auzilebeli, da ara, tuiton reformis, gankorcielebistuis, auzilebeli tanhebi, accent iket deba sebe efektiano baze. Da imaze rom investiție bișeidzeleba, arsebobs ket deba șesadzuloa, ადამიანური რესურსის მობილიზებაც ხდება, მაგრამ არ ხდება ეფექტიანად. Და რეალურად თქვენ რომ შეხედოთ აი მოკლევადიან და გრძელვადიან შედეგებს, რომლებსაც სამ გვერდზე არის გაწერილი განათლების რეფორმასთან დაკავშირებით, იქ პრინციპში ახალს ვერაფერს ვერ ამოიკითხავთ, ამაზე ვსაუბრობთ წლების განმავლობაში, მაგრამ რეალურად ესენი მაინც რჩება როგორც პრობლემად. Ამიტომ მგონია, რომ რესურსების სიმწირესთან ერთად მართვის პრობლემებიც არის. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ სიტუაციას? Ახლა აი ამ კუთხითაც მინდა დაგანახოთ პროექტის ასე ვთქვათ კარგი მხარეები, რა შეიძლება რომ მოაგვაროს აი ამ კუთხითაც პროექტმა. Zogadat proiect sanahlavs monitoringis schema. Anu tweet-ul și strulebis ședegebis gazomis criteriul mebi ce inastararis cansis hurului. Amito monitoring scana horțilebis banke și strulebis indicatorebis mihedwit. Dar mă picrop rămase timid comit, nabicinam, eșe pase baric nebaert geradi, mina githatro bankis mirda finansebul program, auricele stindait, coromoșit smetsuar chartuli, asta vigantulebis nimartulebit. Da, pierdabă șamilia, githrat rečuenic, o ovelina bici, gata, cumuli proiectis parglebši, izomeba, șesabamisad.
ექვსთვეში ერთხელთ არდება მონიტორინგის მისიები, ჩამოდის შესაბამისი დელეგაცია და ისე დეტალურად ხდება ყველაფრის შესწავლა და გაზომვა, რომ ვფიქრობ, რომ ამის ისარგებელი ზოგადად კარგი იქნება, იმიტომ რომ პრაქტიკაც გამოგვიმუშავდა სწორედ გაზომვისა ამა თუ იმ მიღწევების. ძალიან კარგია. Amitom, ai eșemdgomi nabijet, ai upro metat maștaburi proiecte, kide romelit, jandacuis component, gantlubis component, aertianeps, aseti sazumi, erteulebi, ekneba, bevri, asetkat, ovul, cliuri, kvartaluri, ce s-a zlebelia, ozustat, arvicnob, schema sa ma sa ucovod, gavicnobi, ubrolo, tazustabed, vicirom, aris, radganets, proiecteps, da mi tumetes bankis proiecteps, da mat practica suvicnob, aseti sazumi, erteulebi, da schemebi, acuțac mod relevant, uri de sajiro. Ai amnat il și tu headout, kamucueva, suzustat, imitom, rom, zalin concret, uli aris, holmex, șiršem, tkoepsies. Sazomebi, ჩვენ გვახსოვს იგივე Login Georgia-ს პროექტი, რომელსაც ასევე ინტერნეტიზაციასთან დაკავშირებული პროექტი, რომელსაც ასევე მსოფლიო ბანკი ახორციელებს საქართველოში და ჩვენ გვახსოვს, რომ მაშინ ესე ვთქვათ, დასაწყისში ამ პროექტის ბიუჯეტის ათვისებასთან დაკავშირებით გაჩნდა პრობლემები ზუსტად იმიტომ, რომ რეალურად მაშინ ითქვა, რომ ერთ-ერთი მოსაზრება იყო ისიც, რომ მსოფლიო ბანკს საკმაოდ მკაცრი წესები აქვს, ასე ვთქვათ, და მონიტორინგოს ის შედეგები, რომელიც შედეგებიც დგება. Აი ამ ნაწილში ხედავთ თუ არა გამოწვევას და რა შეიძლება რომ გაკეთდეს იმისთვის, რომ რეალურად ეს მდგომარეობა არ მივიღოთ. Იმიტომ რომ ეს დამატებითი ხარჯია მაჩვენებს გადასახადის გადამხდელისთვის. Მესმის აბსოლუტურად, რასაც ბრძანებთ. Უბრალოდ მე ასე მჯერა და ასე ვიცი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ მეტი რისკები არის ხოლმე უფრო და რისკების კარგად შეწონვა და შეფასება უფრო მნიშვნელოვანია პროექტით გათვალისწინებული ღონისძიებების განხორციელების დროს, რამდენად რისკიანია მათი განხორციელება. Რა შეეხება, თუ ეს რისკები სწორედ გაქვს განსაზღვრული და გაქვს კონკრეტული მოლოდინები, უფრო მეტი შანსია, რომ წარმატებულად გაართვა ამ ყველაფერს თავი. Რა შეეხება შეფასების მეთოდებს, რომელსაც ბანკი იყენებს, ეს არაფრით არ განსხვავდება მსოფლიოში არსებული კარგი პრაქტიკისგან. Აქ შეუსრულებელი ნამდვილად არაფერი არ არის. Პირდაპირ გეტყვით, რომ პროექტი, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, ასევე მოიცავს უბრალოდ ამ კაცს რეგულაციებს შეფასების კუთხით. Ჯერჯერობით არაფერი შეფერხება იმისთვის, რომ გვეპასუხა მოთხოვნებისთვის არ ყოფილა. Ამიტომ აქ ნაკლები რისკებია, კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პროექტის განხორციელებისას კარგი დაგეგმარება ამა თუ იმ აქტივობის და ზუსტად ამ კონკრეტულ აქტივებთან მიმართებით რისკების შეწონვა, რომ ვიცოდეთ რას ველოდებით და რას არა. კი ბატონო, და ჩემი ბოლო კითხვა, რამდენად ხედავთ დღეს, ვთქვათ, განათლების სისტემაში პოლიტიკურ ნებას, რომ ეს რეფორმები მართლაც გატარდეს, იმიტომ რომ მე და თქვენ გვესმის ორივეს კარგად, რომ როდესაც ეფექტიანობაზე კეთდება აქცენტი, აქ გარდაუვალი ხდება საკმაოდ მტკივნეული გადაწყვეტილებებიც მათ შორის. Აი რამდენად შეძლებს საქართველოს ხელისუფლება იმას, რომ მიყვეს ამ გეგმას და თუ თქვენ იქ ნახავთ, თქვათ, რა შეიძლება გაკეთდეს მოკლევადიანად, რა შეიძლება გაკეთდეს გრძელვადიანად, მოკლევადიანად საკმაოდ ბევრი ისეთი მექანიზმია ჩადებული, რომელმაც შესაძლოა ბევრი რამ გაფილტროს სისტემაში, მათ შორის გაფილტროს არაკონკურენტული კადრებიც. ამიტომ აი ამ კუთხით ხედავთ თუ არა აი ამ პოლიტიკურ ნებას და ურჩევდით თუ არა მთავრობას, რომ წაყვეს ამ პროგრამას. Ცითრა არის ამ ნების და უფრო სწორედ ამ აი ერთი ხაზის შენარჩუნების, ასე ვთქვათ, შენარჩუნებასთან დაკავშირებული პრობლემები ჩვენ პერიოდულად გვიჩნდება ხოლმე. ამის მომსწრენი ვართ, გვაქვს ამისი პრაქტიკა, საბედნიეროდ თუ საუბედუროდ. Თუმცა ამ ყველაფერსაც აქვს თავისი ინდიკატორი, რომ გავზომოთ, რამდენად არის ნება თუ არა. ჩვენთვის მაგალითად ინდიკატორია, რომ სახელმწიფომ გადაწყვიტა
და 400 მილიონი სესხი აიღო აი ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ჯამში 500-ის. ჯამში 500, იმიტომ რომ მანამდე კიდევ ერთი პროგრამა იყო შემდეგ. საფრანგეთის, ხო, საფრანგეთი და ამის 100 მილიონ ევროს ამატებს და 400 მილიონი დოლარი, რომელიც მსოფლიო ბანკისგან. კი ბატონო, ამის გარდა ორი წლის წინ დაიწყო ასევე 100 მილიონიანი პროექტი, რომელიც დღემდე ხორციელდება და ბევრი ურთიერთკავშირია ამ პროექტსა და ახლა მომავალ პროექტს შორის, ამიტომ ეს ერთობლიობაში უნდა წარმოვიდგინოთ ყველა შემთხვევაში. ამიტომ 500 მილიონი სესხის აღება კონკრეტული პრობლემების გადასაჭრელად ჩემთვის არის კარგი ინდიკატორი იმისა, რომ თქვა, რომ არის ნება იმისათვის, რომ რაღაცები შეიცვალოს. Da, უფრო მეტად კიდე ვიმედიანავთ ვარ იმ თვალსაზრისით, რომ ამის უკან დგას კვალიფიციური ორგანიზაცია, გამოცდილების მქონე ორგანიზაცია მსოფლიო ბანკი, რომელსაც აქვს არ მხოლოდ შესაძლებლობა, არამედ მანდატიც, რომ გააკონტროლოს ეს შესრულებები. ამიტომ სახელმწიფოს მცდელობა და მათი მონიტორინგის ინსტრუმენტები ერთობლიობაში, მე ვფიქრობ, გარკვეულ შედეგებს მოგვიტანს. Დიდი მადლობა, მადლობა ქალბატონო თამარ. Ეს იყო თამარ სანიკიძე, ვსაუბრობდით განათლების პოლიტიკაზე საქართველოში. Მადლობა მას ძალიან საინტერესო მოსაზრებების გაზიარებისთვის. Უფრო დეტალურად მინდა ახლა მოვისმინოთ, როგორ ხედავს ადამიანური კაპიტალის განვითარების გავლენას ინდივიდებზე და ეკონომიკაზე თავად მსოფლიო ბანკი. Ჩვენ ჩავწერეთ ინტერვიუ აჰმედ ლევენგიენერთან, რომელიც მსოფლიო ბანკის ადამიანური განვითარების პროგრამის ხელმძღვანელია ევროპასა და ცენტრალურ აზიაში. Sul răgăt nașevar sătii, ucoe oficialu rad ceașeba adamianuri capitalist ganmitarebis programa. Rarisam programism tavari accentebi. Radom adamianuri capitali. Radom dres, dar radom sacartuelo. Sacmaud pevri radom dagrota. Didi madloba Elene am შესაძლებლობისთვის. Რა არის ადამიანური კაპიტალი? Მოდი ასე დავიწყებ. Ეს არის განათლება, უნარები, ჯანმრთელობა, რასაც ადამიანები აგროვებენ მათი ცხოვრების განმავლობაში. Ეს აუცილებელი პირობებია ძლიერი საზოგადოების მშენებლობისთვის და მომავალი განვითარებისთვის. Ჩვენ გვინდა აქცენტი გავაკეთოთ ადამიანურ კაპიტალზე, როგორც განვითარების მთავარ მამოძრავებელზე და ამასთან განსაზღვროთ, როგორ შეიძლება, რომ ამ კაპიტალმა ქვეყნის დოლარის შექმნაში მიიღოს აქტიური მონაწილეობა. Ტრადიციულად ბუნებრივი ან ფიზიკური რესურსები ითვლებოდა ქვეყნების სიმდიდრის მთავარ მამოძრავებლად, თუმცა მსოფლიო ბანკის ბოლო კვლევამ ნათლად დაგვანახა, რომ ქვეყნის დოლარის 64% შედგება სწორედ ადამიანური კაპიტალისგან. 2018 წელს მსოფლიო ბანკმა დააინიცირა ადამიანური კაპიტალის განვითარების პროგრამა, რომელიც ქვეყნებს ეხმარება გააძლიერონ თავიანთი სისტემები, უკეთესი სერვისები შესთავაზონ თავიანთ მოქალაქეებს და აშენონ უფრო ძლიერი ქვეყანა. საქართველოს მთავრობა ადამიანური კაპიტალის განვითარების დიდი ადვოკატია. Ხედავთ იმასაც, რომ სამოქალაქო საზოგადოება აკადემია ამ პროცესში მნიშვნელოვანი პარტნიორები არიან. Ზუსტად ამიტომ ჩვენს, როგორც განვითარების საზოგადოების ერთმა წევრმა, მოვინდომეთ მხარდაჭერა გამოგვეცხადებინა საქართველოს მთავრობისთვის და მთლიანად ქვეყნისთვის. Ამ კონკრეტულ დროს და სიტუაციაში რას გამოყოფთით, როგორც მთავარ გამოწვევას ამ მიზნისკენ მიმავალ გზაზე? Ეს კარგი შეკითხვაა. განგრძობითი რეფორმაა და ბევრი გამოწვევა ახლავს თან, მაგრამ მთავარია ისიც, თუ რა პროგრესს მიაღწია საქართველომ ბოლო ორი წლის განმავლობაში. ამდენად, სანამ გამოწვევებზე ვისაუბრებთ, უნდა გავიხსენოთ მიღწევებიც. მაგალითად, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, მაგალითად, კომპეტენციებზე დაფუძნებული ეროვნული სასწავლო გეგმა, მაგალითად, მიზნობრივი სოციალური დახმარება. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია სრული პოტენციალის მისაღწევად. გეტყვით, ჩვენ როგორ ვანგარიშობთ ქვეყანაში ადამიანური კაპიტალის სრულ პოტენციალს. Ჩვენ ამისთვის ვიყენებთ ადამიანური კაპიტალის ინდექსს. Საქართველოს შემთხვევაში ინდექსი 0.57 მიასედია. Ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს დაბადებული ბავშვის დასრულობის ასაკში თავისი პროდუქტიულობის მხოლოდ 57% მიღწევა შეძლებს. Რაც შეეხება გამოწვევებს, რომლებიც ხელს უშლის საქართველოს ადამიანური კაპიტალის ინდექსის ზრდას, ასეთი ორი მთავარი მიზეზია: ჰარმონიზებული ტესტების ქულები და დასრულთა გადარჩენის მაჩვენებელი. ჰარმონიზებული ქულებისთვის ჩვენ საერთაშორისო ტესტებს ვეყნობთ, მაგალითად პიზას. ქართველი სტუდენტი ჯამური 625 ქულიდან საშუალოდ 400 ქულას იღებს. Რაც შეეხება გადარჩენის მაჩვენებელს, 15 წლის ადამიანების მხოლოდ 85% აღწევს 60 წელს. სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ ახალგაზრდა ადამიანების წინაშე ჯანმრთელობის ბევრი რისკია. Კიდევ ერთი, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ეს ჯანსაღად განვითარების მაჩვენებელია. საქართველოში, როცა კვლევებს ვატარებდით 2018-ში და შემდეგ 2020-ში, ბავშვის ზრდის შეჩერების მაჩვენებელი ხელმისაწვდომი არ იყო. თუმცა ამ ახალ მიმოხილვაში ეს ტენდენციებიც გვაქვს გაანალიზებული. ვხედავთ, რომ საქართველოში ბავშვების 6% აჩერებს ზრდას, რაც ძალიან დიდი პრობლემაა შემდგომი კოგნიტიური განვითარებისთვის. ჩვენ ძი
ziri tada ce vechet jandat sau scanat lebas. Tumtza adamianuri capitalistan mutareba amaze bevrat complexuri tema chans. Gide vras peroe biikne ma chartuli am axal programeshi da radozit. Tiag zustat. Kuegni seris ganui tareba araris damu gide bulim xolot adamianuri ganui tare bisim peroe bze. Razi zuko bisa obret. Scanat leba jandat sau socialuri dat sau da sakme bada samushau adgilebi. Tua ola sectorit sunt nisnulovania. Chueni recomandatie im kuegnebis mimartui stanat chuen mushaupt. Maciori საქართველოს თვისაც არის შემდეგი. Აშენეთ ეფექტიანი სისტემები და აწყვეთ ეფექტური კოორდინაცია. კოორდინაცია სახელმწიფო სააგენტოებს შორის და ასევე ყველა მნიშვნელოვან მოთამაშეს შორის, რომლებიც სერვისებს აწვდიან მოქალაქეებს. Ამ კუთხით მნიშვნელოვანი იქნება ციფრული ეკონომიკის პრინციპების გამოყენება. Vis adarept საქართველოს, როცა გამოწვევებზე საუბრობთ, ვისთან უწევს კონკურენციის გაწევა, თქვათ იგივე ადამიანური კაპიტალის ინდექსის შემთხვევაში. Indexul თითქმის ყველა ის ქვეყანა ხვდება, ვისთანაც ჩვენ თანამშრომლობთ. Ეს ინდექსი აჩვენებს რომელ ქვეყნებს აქვს საუკეთესო პრაქტიკა და სხვა ქვეყნებმა რა შეიძლება ისწავლონ ამ პრაქტიკისგან. Მაგალითად, სინგაპური ამ კუთხით საუკეთესო ქვეყანაა მსოფლიოში. Მისი ქულა 0.98 მეასედია. Ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო 30% პუნქტი ჩამორჩება სინგაპურს. Ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის შემთხვევაში ფინეთია ყველაზე მაღალი ქულის მქონე ქვეყანა 0.79 მეასედი. Საქართველოს მსგავსი განვითარების მქონე ქვეყნების შესაბამისი ქულა აქვს. Am საქართველო ამბიციური ქვეყანაა, მას უფრო დიდი მიზნები აქვს, მისი მიზანია ევროპასთან ინტეგრაცია. Სრულად მესმის, რომ ხანგრძლივ პროცესზე ვსაუბრობთ, რთულ კომპლექსურ პროცესზე. Მაშინაც კი, როცა საუბრობთ იმ პროგრესზე, რასაც საქართველომ მიაღწია ბოლო 20 წლის განმავლობაში, მაქვს კითხვა, რამდენად რეალურად ხელშესახებია ეს პროგრესი. Რა არის ის გაზომვადი შედეგები, რასაც თქვენ დააკვირდებით, როცა შეაფასებთ, მუშაობს თუ არა ახალი ადამიანური კაპიტალის განვითარების პროგრამა საქართველოში? Ძალიან კარგი კითხვაა. Ჩვენ ვცდილობთ დავამტკიცოთ, რომ ადამიანური კაპიტალის განვითარება მნიშვნელოვანია ქვეყნის დოლარის დასაგროვებლად. Ჩვენი გათვლები, თუ საქართველოს შეძლებს აითვისოს ჯანდაცვის და განათლების სფეროში თავისი პოტენციალის მაქსიმუმი, ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი 1.74-ჯერ გაიზრდება. Ამდენად, მთავარი შედარება საქართველოს აწმყოსა და მომავალს შორის კეთდება იმ ინვესტიციების საფუძველზე, რაც დასაბანდებელი იქნება ჯანმრთელობის და განათლების სერვისების გასაუმჯობესებლად, მიზნობრივი სოციალური დაცვის გასაუმჯობესებლად. Უკეთესი სერვისებისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის სოფლად და მაღალმთიან რეგიონებშიც. Მაგრამ თქვენი საუბრიდან გამომდინარე დამრჩა განცდა, რომ არა მხოლოდ დაფინანსების გაზრდა ამოცანა, არამედ დაფინანსების ეფექტიანობის უზრუნველყოფაც, რაც იმას ნიშნავს, რომ აქცენტი კეთდება არა მხოლოდ ინვესტიციებზე, არამედ smart ინვესტიციებზე, ასეა. Ორი რამ. Პირველი, საქართველომ უნდა დახარჯოს მეტი ადამიანური განვითარების სექტორებში. Მეორე და თქვენ სწორედ აღნიშნეთ. საქართველომ უნდა დახარჯოს უფრო ეფექტიანად, უფრო ჭკვიანურად. Როგორ შეიძლება ამის მიღწევა? Ადამიანური კაპიტალის პროგრამის ფარგლებში, რომელსაც ჩვენ უჭერთ მხარს საფრანგეთის განვითარების სააგენტოსთან ერთად. Ჩვენ გვაქვს რეკომენდაციები. Პირველი, ზოგადი განათლების დაფინანსების ფორმულა, რომელმაც უნდა გაითვალისწინოს დემოგრაფიული ცვლილებები. მეორე, ჯანდაცვის სისტემა, რომელიც ფოკუსირებულია ჰოსპიტალურ სერვისებზე და ერთიან ფასებზე, თავისი დამხმარე ზომებით. Მაგალითად, ადამიანებს შედარებით იაფ მედიკამენტებზე გაუჩნდეთ ხელმისაწვდომობა. Და მესამე, სოციალური მხარდაჭერის პროგრამები, რომლებიც ბენეფიციარს მისცემ შესაძლებლობას უფრო ეფექტიანად მიიღოს ეს მხარდაჭერა. Ეს არის ის სამი ძირითადი მიმართულება, რაზეც დღეს შემიძლია გესაუბროთ. Ამ პროგრამის დაფინანსება უპრეცედენტოდ მაღალია, 400 მილიონი ამერიკული დოლარი. 400 მილიონი ჩვენგან და დამატებით 100 მილიონი საფრანგეთის განვითარების სააგენტოსგან. დიახ, მართალი ხართ. ამასთან დაფინანსების მექანიზმი შეცვლილია, შესრულებული სამუშაოსთვის თანხის ანაზღაურება. Რა განაპირობებს განსაკუთრებულ ხაზგასმას შედეგებზე, რაც უკვე დაფინანსების სახელწოდებაშია მოცემული. Პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განვითარების ყველა პარტნიორს მოუწოდო, რომ ჩაერთონ ამ ინიციატივაში და მხარი დაუჭირონ საქართველოს მთავრობის ამ ძალისხმევას. Ძალიან კარგი მოწოდება. Რადგან ფინანსებზე ვსაუბრობთ, დია 500 მილიონი, ეს არის ამ პროგრამის მხარდაჭერა და ოდნავ მოგვიანებით მოუბრუნდები თემას, რატომ შედეგები. Თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ პროგრამის მიზანია ეფექტიანობის შემოტანა სისტემაში. საქართველოს მთავრობა მომდევნო 6-7 წლის განმავლობაში 6 მილიარდ ამერიკულ დოლარს დახარჯავს ადამიანური განვითარების სერვისების ნაწილში. ეფექტიანობა გამოიხატება იმაში, რომ პროგრამის მიზანია საქართველოს დააზოგინოს თითქმის 2 მილიარდი. Ამ პროგრამის მიზანია საქართველომ რაც შეიძლება ეფექტიანად ხარჯოს მის ხელთ არსებული ადგილობრივი რესურსები.
resurse. Ახლა რატომ შედეგები? Ეს ახალი მექანიზმია, რომელსაც ჩვენ და რამდენიმე სხვა განვითარების პარტნიორი ნერგავს. Ის სახელმწიფო სააგენტოებს ან მთლიანად თავრობას ეხმარება, რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ შედეგებს და არა მხოლოდ ინვესტიციებს. Ამ მექანიზმით გსურს წავახალისოთ პროგრამის შესრულება და კვირვებადი მიღწევები. Მაგალითად, როცა ფარმაცევტული რეფორმა დასრულდება და რეფერენტული ფასები დადგინდება, თავრობას არ ექნება ფინანსებზე წვდომის პრობლემა იმისთვის, რომ დამატებითი ნაბიჯები გადადგას. Რაც ნამდვილად ჭკვიანური მეთოდია, თუ მთავრობის მოტივირება გინდათ. Რა არის ის რეფორმები, საკვანძო რეფორმები, სადაც მსოფლიო ბანკი მიიჩნევს, რომ საქართველოს ეყოფა უნარი, მიიღოს კონკრეტული შედეგები. საქართველოს აქვს ეს უნარი. ჩვენ სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ახალი შედეგებზე ორიენტირებული მექანიზმის დანერგვა. Ფიქრობ, უმნიშვნელოვანესი იქნება რეფორმები, რომლებიც სამი მიმართულებით გაამახვილებენ ყურადღებას: ხარჯების ეფექტიანობა, ინკლუზიურობა და დაკავშირებადობა. Ეს იქნება საკვანძო ამ პროგრამების განხორციელებისთვის. Ამ პროგრამაში სამივე ამ მიმართულებით გაწერილია კონკრეტული შედეგები. Მაგალითად, ზოგადი განათლების დაფინანსების ახალი ფორმულა დაეხმარება სკოლებს უფრო ეფექტიანად გაანაწილონ მათთვის გამოყოფილი დაფინანსება. ეფექტიანობის გაზრდა და ჯანდაცვაში შესაძლებელია აგრესიული რეფორმის გატარებით პირველადი ჯანდაცვის სექტორში, პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერებით, რომ შემცირდეს მომავალში მკურნალობასთან დაკავშირებული ხარჯები. Მიზნობრივი სოციალური დახმარების მიმართულებით გაუმჯობესებული ფორმულა დაეხმარება მთავრობას ზუსტად მოახდინოს იმ ადამიანების იდენტიფიცირება, ვისაც მხარდაჭერა ყველაზე მეტად სჭირდება. ინკლუზიურობის მიმართულებით სოფლად და მთაში მცხოვრებ მეტბავ შეიძლება გაუჩნდეს წვდომა ბაღებზე, სადაც მათ უკეთესი განათლება, უკეთესი კვება და უკეთესი გარემო ექნებათ. ინკლუზიური ნაბიჯების გადადგმა საჭიროა ჯანდაცვის სექტორშიც. ეფექტიანობამ უნდა შეამციროს ჯიბიდან გადახდები და გააფართოვოს სარგებელი. ციფრული გადაწყვეტები სკოლების დონეზე და ეხმარება მოსწავლეებს გაუმჯობესონ ციფრული უნარები, აღიჭურვონ იმ უნარებით, რაც სამომავლოდ შრომით ბაზარზე გამოადგებათ. Ძალიან კომპლექსური, ძალიან დიდი რეფორმებია. Ხედავთ თუ არა პოლიტიკურ ნებას, რომ ეს რეფორმები მართლაც განხორციელდება. ეფექტიანობაზე აქცენტი გვესმის, რასაც ნიშნავს. აქ პოლიტიკურად, ელექტორალურად საკმაოდ მტკივნეული გადაწყვეტილებების მიღება შეიძლება გახდეს საჭირო. Მაგალითად, შესაძლოა ადამიანების ნაწილი სამსახურის გარეშეც დარჩეს. Როგორ ფიქრობთ, საქართველოს მთავრობა მზად არის ასეთი მტკივნეული გადაწყვეტილებების მისაღებად? ეს რთული შეკითხვაა და შევეცდები უპასუხო. Რის მიღწევასაც ჩვენ საფრანგეთის განვითარების სააგენტოსთან და სხვა პარტნიორებთან ერთად ვცდილობთ, განვითარების დღის წესრიგის მხოლოდ ნაწილს ფარავს. ეს ძალიან დიდი პაკეტია, განვითარება უნდა გაგრძელდეს. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ბოლო ორი ათწლეულის მიღწევებზე და ცხადია, რომ საქართველო ამ ერთი პროგრამით ვერ ამოწურავს თავის სრულ პოტენციალს. პროგრამა უნდა გაგრძელდეს. ადამიანური კაპიტალის განვითარება მანდატი ხდება ყველა მთავრობისთვის, ამ მთავრობისთვისაც და შემდეგი მთავრობისთვისაც. შედეგები, რომლებიც გათვალისწინებულია პროგრამით და რეკომენდაციები, რომლებიც მთავრობასაც გაუზიარებს, არეთ უფრო ფართო საზოგადოებასაც და განვითარების პარტნიორებსაც ჩვენი ადამიანური კაპიტალის მიმოხილვაში. ეს დოკუმენტი წარმოადგენს ხედვას, რომელიც დროში უნდა გაიწეროს და გაგრძელდეს. რთული იქნება ეს მთავრობისთვის? დიახ. თავრობას მოუწევს რთული გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ ადამიანურ კაპიტალში ინვესტირება საბოლოო ჯამში საქართველოს მოქალაქეებისთვისაც მხოლოდ სარგებლის მომტანი იქნება. ნამდვილად, რა ზუსტად ვიცი ის არის, რომ ეს რეფორმები გვჭირდება. დიდი მადლობა. მადლობა. Მე მგონი, მსოფლიო ბანკს ძალიან ზუსტად აქვს იდენტიფიცირებული სუსტი მხარეები და ის შესაძლებლობებიც, რაც შეიძლება საქართველოს ეკონომიკური განვითარებისთვის მოიტანოს ადამიანური კაპიტალის განვითარების პროგრამის სწორად და დროულად განხორციელება. პოლიტიკოსებთან ერთად განაგრძობთ საუბარს. ლელოს და სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენლების შემომიერთებიან ახლა სტუდიაში. თაზო დათუნაშვილი და სერგო ჩიხლაძე არიან დღეს ჩემი სტუმრები გადაცემის ამ ნაწილში. თაზოსთან აქცენტს გავაკეთებთ განათლებაზე, ხოლო სერგოსთან ჯანდაცვაზე და სოციალურ დაცვაზე. მოგესალმებით ბატონო და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. თაზო, პიზას ტესტები და ამ ტესტების მიხედვით რეგიონში კითხვის თვალსაზრისით საქართველოს ბოლოდან მეორე ადგილი უჭირავს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის 15 წლის ასაკის მოსწავლეების 65% არის ფუნქციურად უწიგნური. ანუ მათ მარტივი ტექსტის სწორად დამუშავება და გაგება უჭირთ. აი ასეთ დროს მიჩნდება კითხვა, რა ვაკეთეთ ამ წლების განმავლობაში? Და რა არის აი ის მთავარი სისტემური ჩავარდნა, რომელიც შესაძლებლობას იძლევა, რომ საერთაშორისო რეიტინგში აი ასე ვიყოთ წარმოდგენილი? მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო თემაზე სასაუბროთ. ხო, სავალალო შედეგები გვაქვს იმ 2018 წლის ტესტირებით, რომელიც პიზასთვის ჩატარდა.
67% ეს არის პატარა რიცხვი, ხო, ეს ნიშნავს, რომ 15 წელს ზემოთ ასაკის მოზარდების 67.8%-მა ძალიან მარტივი ტექსტი უბრალოდ ვერ გაიგო. ამავე კვლევაში ჩვენ დავინახეთ, აი რატომ მივედით, ხო, აქამდე ერთ-ერთი მიზეზი რა არის? ეტაპებზე რო ვილაპარაკოთ, ხო, ამავე კვლევაში ჩვენ ნახეთ, რომ დაახლოებით 9 5 წლამდე ასაკის ბავშვებისა სახში წვდომა აქვს 3-ზე ნაკლებ საბავშვო წიგნზე. ანუ უბრალოდ არ აქვს იმ ეტაპზე განვითარების იმ ასაკში, როდესაც პირველი რაღაცა კოგნიტიური რეფლექსები უნდა შეიძინოს და დაიწყოს რეალურად განვითარება, არ აქვს ამის საშუალება მოსახლეობის ნახევარს ფაქტიურად. კომპლექსური კითხვა არის. Რა გავაკეთეთ ამისთვის? რა გავაკეთეთ შემდეგ იმისთვის, რომ სკოლაში ამ სიტუაციამდე მივედით? რა გავაკეთეთ იმისთვის, რომ ჩვენი უმაღლესი განათლების სისტემა, ნუ 75 დაცულებით დაახლოებით, რომელიც ამ ქვეყანაში არის, არის ერთ-ერთი ყველაზე ბოლო უმაღლესი განათლების ხარისხის მქონე ყველა რეიტინგში აბსოლუტურად და ამ გარღვევას ვერ ვაკეთებთ. გავაკეთეთ ის, რომ ის აქცენტები პოლიტიკური, რაც უნდა გადაგვეტანა და ყოფილიყო თელიან პერიოდის მანძილზე, უკანასკნელი 10 წელი ავიღოთ, ხო, ძირითადად აქცენტები ამ კვლევაში უკანასკნელ 10 წელზე კეთდება. თელი ეს აქცენტები აბსოლუტურად უადგილო ადგილას გვაქვს გადატანილი. კითხულობდი რამოდენიმე დღის წინ ამ კვლევას და აი ვფიქრობდი, რომ ყველა ცივილიზებულ ნორმალურ სახელმწიფოში დისკუსია უნდა მიდიოდეს ამაზე, ხო, დისკუსია უნდა მიდიოდეს მაგალითად იმაზე, რომ იმ ვითარებიდან რა ვითარებას დღეს ჩვენ გვაქვს ეკონომიკური სოციალური მდგომარეობა, რომლის გამოც აქტიური მუშახელი, ეგრეთ წოდებული, ხო, აქტიური ასაკის მქონე ადამიანები, რომლებიც დღეს ინახავენ მაგალითად სოციალურ დაუცველებს, ინახავენ საპენსიო ასაკისში მყოფ ადამიანებს, აი ეს კატეგორია დრამატულად კლებულობს ემიგრაციის ხარჯზე და ჩვენ ამისთვის არაფერს არ ვაკეთებთ. როდესაც ვლაპარაკობთ რაღაც, არ ვიცი, მექსიკის საზღვარზე მყოფ ადამიანებზე, ეს ხო უბრალოდ სიტყვები არ არის, ეს ხო არა რაღაცა პოლიტიკური პაექრობის ამბავი. ეს ხო იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკას წლიდან წლამდე უფრო ნაკლები ადამიანი ემსახურება. ანუ ზარდი არის, ჩვენ ვართ დაბერებადი ერი, ჩვენ ვართ ერი, რომელშიც სიცოცხლის ხანგრძლივობა, მადლობა ღმერთს, რომ ისე ცუდი არ არის მაგალითად როგორც ბევრ რეგიონის ქვეყანაში, ვართ დაბერებადი ერი, იმიტომ რომ შობადობა არის საკმაოდ დაბალი ბევრი სტანდარტით და ჩვენ ვხედავთ რას, რომ ბევრად უფრო ნაკლები ადამიანი აქტიური მოქალაქე უნდა ემსახურებოდეს საპენსიო ასაკში გასულ ადამიანებს და სოციალურად დაუცველებს. ამაზე არ ვსაუბრობთ. აი ამაზე არ მუშაობთ. პროგრამაში ვთქვათ აქცენტი ადამიანური კაპიტალის განვითარებაზე, ანუ არა ვთქვათ ცალკეულად განათლების რეფორმირებაზე, ან და ჯანდაცვის რეფორმირებაზე, ან სოციალური დაცვის რეფორმირებაზე, არამედ ადამიანურ კაპიტალზე, აი ამ მთლიან ქოლგაში. როგორ ფიქრობ, სწორი მიდგომა და შეიძლება რომ ასე მაინც დავინახოთ ჰოლისტური სურათი, რომ არ ვართ იქ, სადაც შეგვიძლია რომ ვიყოთ, ხო? რა თქმა უნდა, სწორი მიდგომა არის, ხო, ეს არის ის თანამედროვე ტენდენცია, რომელიც ამ სფეროში ახლა ასე ზომავს რაღაცებს. 21 საუკუნეში ადამიანური კაპიტალი ქვია იმას ზოგადად და ხო, ის მრავალწახნაგოვანია და შედგება როგორც ჯანდაცვის პრობლემებიდან და კვლევაც ანახებს და ზოგადად ესეა, ხო, ის ცუდი ხარისხის ჯანდაცვას გავლენა აქვს ადამიანის განვითარებაზე. ცუდ სოციალურ პოლიტიკას ქვეყანაში და ცუდ სოციალურ სისტემას ქვეყანაში მოაქვს უთანასწორობა. უთანასწორობა კი ნიშნავს რას, ხო? ერთი და იგივე სოციალური მდგომარეობის ადამიანებს თაობაში ამის მერე კოპირებას და იმას, რომ სოციალური კიბე იკეტება. საქართველოში ამ ვითარებაში ვართ დღეს, იქიდან გამომდინარე, რომ ერთის მხრივ მე არ შემიძლია რომ ვილაპარაკო თქვა, იმიტომ რომ პრინციპულად მემარჯვენე გადმოსახედიდან უყურებ მაგალითად და თქვა არ მგონია რომ პანაცეა იქნება პირობითად პროგრესული გადასახადი, ხო? მაგრამ ხო კომპლექსურად უნდა შევხედოთ, ხო, ხედავთ იმას, რომ ასეთ ვითარებაში, როგორშიც დღეს ვართ, ასეთი სოციალური სისტემით ჩვენ ჩაკეტილი სოციალური ანკლავები გვყავს, რაც იწვევს ადამიანების იზოლაციას რაღაცა სოციალურ ფენაში და ეს იზოლაცია იმის შემდეგ აი ამ ვითარებამდე. შემთხვევაში ძალიან სწორია ჩემი აზრით, ანუ ის ამბობს, რომ ეფექტიანობაზე გააკეთეთ აქცენტი, მათ შორის სოციალურ დაცვაშიც ეფექტიანობაზე და მიზნობრიობაზე გააკეთეთ. რაც არის სწორი, იმიტომ რომ არ უნდა ჩავიკეტოთ აი ამ რაღაცა. ქართულად არ ვიცი სიტყვები როგორ არის, მაგრამ ინგლისურად სურა ძალიან სწორია, ხო, equality კი არაფერსე, არამედ equity. ანუ იყო თანასწორი, ხო, თანასწორუფლებიანი, მაქსიმალურად თანაბარი შესაძლებლობები. სახელმწიფოს ფუნქცია ხო ეს არის? შეგეძლოთ, სახელმწიფოს ფუნქცია ხო არ არის? კი, ჩვენ თავისუფალი აქტორები ვართ, ყოველას რაღაცა
თავისი ტემპი და მანერა და თქვა რაღაც გზა განვითარებისთვის, მაგრამ სახელმწიფოს ერთადერთი ფუნქცია აქვს, რომ ის ყველა მოქალაქეს მიცეს თანაბარი განვითარების საშუალება. ეს კონსტიტუციაში გვიწერია, ეს არ არის ციდან მოტანილი რაღაცები და ეს არ არის უბრალოდ რაღაც სახელმძღვანელოთა ამოღებული ტექსტები. ეს არის სახელმწიფოს ფუნქცია და ამიტომ არ უნდა ვიყოთ ჩაკეტილი რაღაც იდეოლოგიურ ჩარჩოებში და აი ამ ჰოლისტური გადმოსახედიდან შევხედოთ. ის კი არ არის, რომ მე დღეს ვთქვათ ლეოს ან სტრატეგია აღმაშენებელ შეიძლება არ მოგწონდეს დღევანდელი სოციალური სისტემა ან არ მოგწონდეს რაღაცა ჯანდაცვაში ზედმეტი სახელმწიფოს დოტაცია ან ასე შემდეგ. ამაზე არ არის. სავალალო ვითარება გვაქვს, რომელიც რიცხვებით არის წარმოდგენილი ამ კვლევაში და ამ პრობლემას უნდა უშველოთ. ასე განვითარდა ყველა ქვეყანა. შემდეგ ვილაპარაკოთ რაღაცა იდეოლოგიურ წახნაგებს. მოგიბრუნდებით. ბატონო სერგო, ჯანდაცვის მიმართულებითაც არ გვაქვს კარგი მდგომარეობა. საქართველო ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებს შორის ყველაზე მაღალი მაჩვენებლით გამოირჩევა არაგადანთების დაავადებების, მათ შორის გულის დაავადების, ინსულტის, კიბოს დიაბეტის და ასე შემდეგ გავრცელების თვალსაზრისით. ძალიან ხშირად, როდესაც ამ სტუდიაში ვსაუბრობთ ხოლმე ჯანდაცვის სისტემაზე, მის რეფორმირებაზე, კითხვა ისმება, რომ რა უნდა იყოს საბოლოო მიზანი და არის თუ არა სისტემის საბოლოო მიზანი ჯანმრთელი ადამიანი, ხო? აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ რა არის ყველაზე მთავარი სისტემური ჩავარდნა, ის ყბადაგებული პირველადი ჯანდაცვის გაძლიერება, რაზეც დაუსრულებლად საუბრობთ ასე. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა მაჩვენებლები არ არის სახარბიელო, ზოგადად თუ გადავხედეთ, არა მარტო ამ კვლევაში ნახსენები, ხა გასაგებია, რომ ეს მოიცავს იქ თქვათ თუ ჩაუყვები დეტალებს, ხუთლამდე გადარჩენის მაჩვენებელი, ანუ რამდენი ბავშვი დაიღუპა და რამდენი ცოცხალი დარჩა, მე არის თუ თქვათ 15-დან 60-მდე, ანუ აი ამას აქვს ვინ მიაღწია და ასე შემდეგ, სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა, ხო, ეს მონაცემები, მაგრამ ეს მონაცემი ცალკე მონაცემი არ არის, ხო, მასში არის ბევრ სხვა მონაცემთან, იგივე ხა საშუალო ხანგრძლივობითაც კი ჩავარდნა ევროპის რეგიონთან, ევროკავშირზე აღარა მაქვს საუბარი, 7-8 წელი არის, მაგრამ აქაც თუ გამოვყოფთ, ხო, რეალურად ეს რაღაც 74 წელი კი არ არის საშუალო, ეს არის საშუალო, მაგრამ ჯანმრთელი წლების რაოდენობას თუ ავიღებთ, კიდე უფრო დაბალი არის და სადღაც 65 წლამდე ჩამოდის. ამით კიდე უფრო აი ეს განსხვავება ევროპის რეგიონთან და ევროკავშირთან მიმართულებით კიდე უფრო დიდია და საერთოდ როდესაც ვაფასებთ, ხო, აი ჯანმრთელობის სისტემა, ხო, აი ეფექტური რეფორმა ჩავატარეთ, ხო, აი ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაფერი ხო იზომება საბოლოო ჯამში, არა, იზომება კონკრეტული ინდიკატორებით. სიცოცხლე საშუალო ხანგრძლივობა, ხო, შევადაროთ რა იყო ახლა, რა იყო 5 წლის წინ, რა იყო 10 წლის წინ, ნახავთ რომ განსხვავება არ არის. ესე იგი რაღაც არასწორად ვაკეთებთ, ხო? შევადაროთ თქვათ იქ პროგრამებით მოცვა, ხო? იგივე, თუნდაც აი საყოველთაო ჯანდაცვა, რომელიც აბსოლუტურად არასწორი მიმართულებით წავიდა, კარგი ინიციატივა, გაფუჭდა იმით, რომ არასწორი მიმართულებით წავიდა, არასწორი ფინანსური მოდელები დაისახა და ეხლა საკუთარ ასე ვთქვათ მამხეში, მაგრამ იგივე თუნდაც ოფიციალურ შედარებით ვთქვათ, იგივე მარო გავაკეთოთ სხვა შეფასებებთან, აი მილენიუმის 10 წლების გამოწვევებზე და ვთქვათ აი პროგრამაზე, ხო, რომ აქაც ხო გაჩერებული ვართ ბოლო წლების განმავლობაში და იგივე ამ პროგრამები თუნდაც საყოველთაო მოცვა აი დგას ერთი და იგივე, ანუ ვეღარ ფართოვდება ეს პროგრამა, ხო, ამიტომ ბევრი ასე ვთქვათ მიმართულება, რომელზეც არ ვიცი ხა მართლა კარგი სიტყვა იქ მართ ჰოლისტური, რომ ანუ ყოვლის მომცველი უნდა იყოს ეს ყველაფერი და იგივე, ხო, ხა პირველადი ჯანმრთელობაზე საუბრობთ, რომ ამდენი წელია გასაგები 2-4-5-ია, ხო, აი ზუსტად ეს არაგადამდები დაავადებების ეს ტიპი გავრცელებაც რატო ხდება, იმიტომ რომ არ ხდება პრევენცია, არ ხდება, ხო, ამის თავიდან არიდება და შემდგომში გვაქვს უკვე ესეთი ჩავარდნები, ხო, იმის მაგივრად, რომ ხო 10 მისული პაციენტიდან პირველად რანდაცვა გაფილტრავს და დატოებს სამს, ხო, რომ ვთქვათ იმას დაჭირდება უფრო სხვა ჩარევები, უფრო მაღალკვალიფიციური ან დიდი დანახარჯების, ხო, ჰოსპიტალურ სექტორში, ხო, ჩვენთან ვერავედით ამ მაჩვენებელს. აი დღეს თუ არის, ვთქვათ, სანაცვლოდ ყველა იხმარს მაღალ, ასე ვთქვათ, დანახარჯიან სერვისებს, ოღონდ შორსწასულ შემთხვევაში უკვე და შესაბამისად შედეგი ვეღარ დგება, ხო, ჯობია რომ თავიდან ავიცი და ჯიბიდან გადახდა, ხო, იგივე ამ რეფორმის მიზანი რა იყო, კარგი რაღაცა და შემახსენეთ, რა იყო, რომ ჯიბიდან გადახდები შემცირებულიყო, ხო, მაგრამ სამწუხაროდ არ მოხდა ეს, ხო, რაღაც პერიოდში უნდა დაიწია და კლავ მაგარი. სერგო, რასაც რაც ხდება, ხო, იმიტომ რომ მართლა ვთქვათ მთელი ამ წლების განმავლობაში, ბოლო არ ვიცი 2 წლების მეტი წლების განმავლობაში, ესე ვთქვათ, ყველაზე შეუთანხმებელი
să tot cât credoabil ar fi obs, când ați fost în dacă și rebiti zogorunda ganmitar de asta, rogorți să tot cât a sot moți gradusit, ițule bahome, credoabil, când ați fost ganmitar de asta, dacă și rebiti. Trebuie să ați oagă, tot cât DRG sistem, tot cât referentul i pasebi, sau brebi mi diselecti urgondracti rebaze. Cât ai am națiilis romelii mes bolum de migvana. Și acum îți le tuare ce au tualot rom, cât se scrie să tuise bistina piroba. Ara, salk, eu picru parceti, este martuleba, salk, eu tot cot ai, DRG, danergeste, este ceaituleba, ce suleba, tveira, ho, e sa iam, bada rebul tormeti puncti, sa ari, hoșu, ai, sam suleba, sule, tormeti, dan da, ce amitoale, argamova, se, ho, makat, argamova, se, ho, ai, draga, sa, DRG, ce se, sa, cu kit, ho, biște, bă, rogor, danerga, am DRG, ho, asta în combinație, si, da, ma, vix, selectul, contractul, e, vasna, rogor, ari, se, ho, da, ca, si, rebul, da, vistuara, tu, sal, sal, ke, akete, ho, istu, calculație, biro, როგორ გამოკავს ახლა 15 დადგენილებას ხო არ აკეთებ ისევე ახლა ნუ ფიგურალურად ვამბობ ხო ამიტომ ამაზეც ბევრი კითხვის ნიშნებია მაგრამ ამის რომელიმეს კარგად მიყვანა ბჭყალებში კარგად მიყვანა არ ნიშნავს რომ ყველაფერი შესრულდება იმიტომ რომ ჩვენ სულაც უნდა შევხედოთ აი ყოვლის მომცველი ასე ვთქვათ ჩარჩოთი ანუ აქ ჯანდაც სისტემა არ არის რომ აი ხა მე რაღაცა პატარა ინტერვენცია ჩავატარებ სადღაც DRG-ში და ამით რაღაცა ხო ამ შეიძლება რაღაცა კონკრეტული ვთქვათ პატარა სეგმენტი მოგვარდეს, მაგრამ თლიანობაში ეს თლიანობა ვერ შეცვლის ხო სისტემა. მაგრამ არ დაგვავიწყდეს რა ხარ ახან საუბრობ თუ ყოვლის მომცველობაზე, ჰოლისტურ მიდგომაზე, რომ ჯანდაცვა ვერ იქნება ცალკე სოციალურ პოლიტიკასთან, სოციალურ დაცულობასთან, ხო, აგივე სოციალურ გასაცემებთან. მიზნობრივი სო, ხო, და ჩვენ ახლა ნუ შარშანწინ მოვისმინეთ, თვარცხლებს შარშანწინ იყო, ხო, ქალბატონმა მაშინ მინისტრი ტიკარაძე იყო, რომ აი სოციალურ პოლიტიკაზე, სოციალურ კოდექსზე ვმუშაობთ, ხო, თვაც შორის ამ პროგრამასთან მიმართებაში, ხო, და ნუ ამაზე 2023 წლის ბოლოს დავასრულებთ მუშაობას, ხო? ამიტომ ეს ბმაშია ერთმანეთთან, ხო, იგივე მიზნობრივი სოციალური გასაცემლები როგორ არის? არის კი მიზნობრივი? მიზნობრივი ვერ იქნება, ხა, როდესაც პარტ აქტივისტებს ასაკმებს შენ დროებით 300 ლარად და ამას აფორმებ როგორ სოციალურ დახმარებად, ეს ფულიც გადაყრილია და არც ეთ ამაჩვენებელს არ წაადგება, უბრალოდ მაგალითი მომყავს, ხო? რეალურად ისე გამოდის, რომ კითხვები გაცილებით მეტია, ვიდრე თქვა პასუხები, რომლებიც არ არის და კიდევ ერთი კომპონენტი აუცილებლად უნდა ვთქვა, ეს არის ხარჯ ეფექტურობა, ხო? ხარჯები ამ დანახარჯებს გასაგებია, რომ ბევრი დანახარჯი არ გვაქვს და უბრალოდ ბევრი რესურსი არ აგვაქვს, ბიუჯეტი შეზღუდულია, მშპ შეზღუდულია, ესეც რო არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია, გასაგებია, მაგრამ რამდენად ეფექტურად ხარჯავთ და ამიტომაც ამბობთ. თაზო, განათლებაში თუ შეგვიძლია ვთქვათ, აი რაიმე, ვთქვათ მსგავსი დაწყებული ან არ ვიცი შუაში შეჩერებული რეფორმები, რომლებიც შეგვიძლია ბოლომდე მივიყვანოთ და ვთქვათ ჩავთვალოთ რაღაც ფორა თუ გვაქვს. Ესე რომ თქვათ აი ამ პროგრამასთან მიმართებით ზუსტად იმიტომ რომ შედეგზე ორიენტირებული დაფინანსება და არა ვთქვათ უბრალოდ ბიუჯეტის მხარდამჭერი გრაფიკი. ცა იმ თვალსაზრისით რომ რეფორმები გქონდეს რომელიც რაღაცა ეტაპზე მიყვანილი და მის დასრულება შეიძლება აქ არ აღმოხდეს სიტუაცია და საკმაოდ სავალალო ვითარება მაქვს. რეალურად შეგვიძლია თქვათ რომ საქართველოში ჩვენ დამოუკიდებლობის ისტორიის მანძილზე რეალური ცვლილებები, სისტემური რეფორმები განხორციელების სისტემაში მოხდა 2000-2006 წლებს შორის. ორწლიანი პერიოდი იყო რეალურად, როდესაც ისეთი ცვლილებები მოხდა, რომელმაც თვისობრივად რაღაცა ელემენტები გააუმჯობესა ჩვენი განხორციელების სისტემას. ამის გარდა, როგორც წინა ხელისუფლების ადმინისტრაციების დროს, ისე ამ ხელისუფლების პირობებში ის პოლიტიკური მდგენელი, რომელიც აქვს რაიმე არმიას, რასაც წარმოადგენს განხორციელების მუშაკები საქართველოში საჯარო სკოლებში საჯარო ბაღებში, აი ამ არმიაზე უარი ვერ თქვა ვერავინ და ფუნდამენტურ რეფორმებზე ვერავინ ვერ წავიდა. ამიტომ, ოღონდ მეორე საკითხი ამ პროგრამაში ვთქვათ ერთ-ერთი ნაწილი არის, რომ ვთქვათ დაფინანსების ფორმულა გადაიხედოს, ვთქვათ ასევე არის, რომ ვთქვათ გადაიხედოს მისაღები გამოცდების პრინციპი და ასე შემდეგ. არ არის, ანუ ესეთი რეფორმები, რომელიც დაწყებული გვაქვს და სადაც მიყვანა, არ არის, მაგრამ სიანდროში ის, რასაც მაგალითად რეკომენდაციის სახით გვეუბნებიან, იმდენ მარტივი რაღაცეები, იმდენ მარტივი რეფორმები არის, რომლის გატარებაც შეიძლება, არ ვიცი, მაგალითად 2023 საბიუჯეტო წელში ისე რომ დაიწყოს და დამთავრდეს ამ საბიუჯეტო წელში, მაგალითად ის რომ
directorebis, sajaru scolebis, directorebis, tanișna, mohtesc, harcoeulis, certificerebis, da, cina, pirobebis, mihet, tamas, cu didiara, periar, cirdeba. Istrom, mastaulebile, bromlebi, vergaiulien, certificerebis, este neagarunda, salutem scolaș. Da, este, vienciulebile, bromlebi, ambavia, mesmisul, surtule, mesmisul, este, dacă ușurim, bromlebi, mastaro, ramudinimetele, gegma, unda, incospat, chanatulebis, gașulebis, amadamenebis, mati, dacma, opilebis, resocializații, sașendemar, escoauțelebeli, sacmeri. Istrom, universitatea, unde dai cu sajar universitatea, cu sajar cu universitatea, cu TSU, cu sajar scandal, cu sajar cu sajar cu sajar cu structura, cu sajar rector, cu sajar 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 Ani, ma tunda dai ne xoro mokle vadi ani israt martla et sabijo celci ari gan sam gan xurcele vadi iz gan xurcele des ta grzela di ani skontrolebi ami tu ca grzela di ani skontrolebi ma absolut cu componente da el suit cu imis magiurat rot cu ata iam imartule bici au des gan trebuie sami strobro sota sigur mi se vada ciao ichede sanam ciamo vedeti da ma interesa rachte boda im namat biujeci romelis da xlo bici amas milioane de dolari orieta sot da sam cel gan gan trebuie sami stros biujeci imi medit ciao ichede roi crai imi magalitat infrastructura gan tare bici gegmas un axal bici tanamat da sat chis samas milioane de pacte urat samas milioane ve mi martuli ichne ba iam zrdici samas milioane Pactul la tot cum ați spus, în momentul în care va fi distrus sa jaru sectorul. Kibaton. Madloba, Didi Madloba, Romica, Chantanertat, Tazo, Datunashvili, Lelodan, da Sergo Chihladzem, strategia Agmașene, Bilda Nikuden, analitica studii, Stumna Bisanam, Chem Shema, Jamebel Stumar, Smogih Mob Studia și Manam Demi, da Mogasmenina, Jandatsvis, Ministri Zurab, Azarashvili, Spasuhi, BMG, Skit, Hoazer, Romelic, Adamian Uri, Capitalista, Programa Sekeboda, Ministr Matkoa, Rom Bevri, Mimartule, Bitsa, Ministro, Am Reforme, Bishesule, Bistual, Sazrisit, Zinaris. Ჯანდაცვის მიმართულებით ის რეფორმები, რასაც რეალურად დღეს მიყვებით, რასაც ვაკეთებთ, იგივე DRG სისტემა, რეფერენტული ფასები, რომლებიც ძალიან მალე უკვე უნდა გაუშვათ. სხვადასხვა ის, რასაც უკვე ყოველდღიურობაში ეს რეფორმები დაწყებული გვაქვს და გაუშვებთ, იქ არის ჩაწერილი პუნქტები და ამ პუნქტების შესრულების შემდეგ ასევე სოციალური დაცვის მიმართულებით არის ბევრი რეფორმა. ანუ დღეს ხუმრობდით კიდეც, რომ ჩვენ გაცილებით წინ ვართ იმ პროექტებში, იმიტომ რომ ეს DRG სისტემა რეფერენტული ჩვენ უკვე შეგვიძლია თქვა რომ ეს შევასრულეთ და შესაბამის თანხები მოვითხოვოთ. Კიდევ ერთხელ მოკლედ შევაჯამოთ ის რეკომენდაციები, რაც ამ დროისთვის აქვს მსოფლიო ბანკს იმისთვის, რომ ქვეყანამ განაგრძოს რეფორმების გატარება და ადამიანური კაპიტალის განსავითარებლად უკეთესი და უფრო სამართლიანი მომსახურების მიწოდება უზრუნველყოს. მსოფლიო ბანკს მიაჩნია, რომ უნდა გაიზარდოს სოციალურ სექტორებში ხარჯების დონე და ეფექტიანობა, სოციალური ხარჯები უფრო სამართლიანი უნდა გახდეს, უნდა გადაიხედოს დეცენტრალიზაციის პროცესი, უნდა გაძლიერდეს მონიტორინგის შეფასებისა და უკუკავშირის მექანიზმები, გამოყენებულ იქნას დიგიტალიზაციის ახალი შესაძლებლობები, გაუმჯობესდეს სოციალური სფეროს სამუშაო ძალის მართვა და მხარდაჭერა, გაძლიერდეს დარგთაშორისი კოორდინაცია და თანამშრომლობა, მომზადდეს კრიზისულ სიტუაციებზე რეაგირების გეგმები და მოხდეს მათი ინვესტირება. გიორგი გოცაძე მიერთდება გადაცემის ბოლოს სტუდიაში, მასთან ერთად შევაჯამებთ დღევანდელ გადაცემას. ის ადამიანური კაპიტალის განვითარების პოტენციალის მიმოხილვის ერთ-ერთი ავტორია და პრინციპში იმითვე დავასრულებთ საუბარს, რითაც დავიწყეთ, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ადამიანების სრული პოტენციალის გამოვლენას და ათვისებას საქართველოს ეკონომიკაზე და ქვეყნის მიერ დოვლათის დაგროვებაზე. როგორც სულ ცოტა ხნის წინ აჰმედ ლევენ იენერისგან მოვისმინეთ, სულ მცირე ერთ ნახევარჯერ შეიძლება გაიზარდოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე, თუ კი პროგრამის მიზნებს და ამოცანებს მივაღწევთ. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Პირველ რიგში კითხავთ, რამდენად იზიარებთ თქვა ჯანდაცვის მინისტრის ოპტიმიზმს, რომელმაც თქვა, რომ ბევრი მიმართულებით, შედეგების თვალსაზრისით, მზად დახვდება სამინისტრო 245 მილიონის ათვისებას. ამ 245 მილიონში უდიდესი ნაწილი ჯანდაცვას ხმარდება, ნაწილი ხმარდება სოციალურ დაცვას. Მადლობთ ელენე, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს, მოგესალმებით თქვენ. Მე ნამდვილად ვერ გავაკეთებ ხე კომენტარს მინისტრის მზაობაზე, ერთი,
tu ramdenat zătari să ministru am tânxisă să tu își blat. Mie are var dart un sistem să sistem am tânxisă să tu își blat. Mă gândeam că nici sistemul gata să arate ai tu să spui magazin beurs, tu martor jam de sozul de pară că tot celor să arșeve chebe. Mă ramindat cu aro es, mă gândeam stari ahkmaro es puli, jam de sos chei deba. An es nachevari milioane, mohmar deba socialur speros, mohmar deba ganatle vas de mohmar deba jam de sos. Mă rog tu ce să vezi. Piujet is pardam chei de seschi, șinar sobrivat, anu mas dolar sa arau, sa arcet saheli, mica pe buli, ubrolot misi gamukopa, da sa cartul ostui zgadat se madamuki de buli, concretul sami znebi, șesul ebaze, kvetni smier. Am sami mi martule. Am sami mi martule, bit, ti aharis concretul sami znebi, de concretul sami znebi, smih se vaze, aris mi buli concretul tanha. Magram, ez aranere tarniș, ne-au zrum, ez tanha mohmar de bușualot am sectors. Anu tu ratanha mohmar de ba sectors, ramotsulo bit, dar omul cel srandeni. Am să spun că cartul este bugetul განსაზღვრავს და ეს სესხთან კავშირში არ არის. Ara, ratul de jamșiro, avem cartul bugetul de deficit. Ha, tumca, am și mătușa și mecanismii ședsului, da, mecanismii gulismății măsram, concretul îmi mărtule, bit concretul ședegi, concretul samizne unda i cos mihțeul. Am dom, is șem domina bigebi, rați bogoeba, concretul speroși, sahamci poscridan reformis catarebas, am damat ebitina bigebi, stuis cam copiliaris, oredes, hutasi milioni, am sami mi mărtule bistuis. Raris, o laze, sagul. Scumă ai mimochiulăși romistan autorit, cu un cart romelit, să-și sore de madamienuri, capitalist, potențialist, șepasebas, da, cu atim gare mu e bepseheba, ra gare mușit, cu atim am potențialist, atuiseba, unda muhtes. Kibeton, mengul, argi pasuhigat se baton, Mahmet Leventma, anu, da, uite, scot baușobit, ho, anu, mant cu arom, შენთან ბავშვებში დიდი ნაწილი ზრდას აჩერებს, ანუ საკვები არ ყოფნის ელემენტარულად საჭმელი, რის გამოც მისი ორგანოების ჩამოყალიბება ადეკვატურად ვერ ხერხდება, რომ იგი გახდეს ეფექტური მოსწავლე, ანუ მან უფრო კარგად აითვისოს ის ცოდნა, რაც სკოლაში უნდა მიიღოს თუ ბაღში უნდა მიიღოს. Მეორე ფაქტორი, რომელიც ასევე თქვენთან სტუმარმა აღნიშნა, მაგალითად ის, რომ ბავშვების ოჯახების ნახევარზე მეტი არ არის საბავშვო წიგნი არ მოიპოვება იმისთვის, რომ ბავშვის განვითარება ადეკვატურად მოხდეს. Მე უბრალოდ ვიტყვი, რომ პირველი 1000 დღის განმავლობაში, პირველ 5 წელიწადს ძალიან დიდი მნიშვნელობა და განსაკუთრებით კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ 3 წელიწადს ბავშვის განვითარებაში. იგი თუ ადეკვატურად არ თამაშობს წიგნებში, სურათებს არ ხედავს, ვერ ხდება მთავარი ჩონჩხის ჩამოყალიბება ბავშვის ტვინში და ტვინში ბმების განვითარება, რომლითაც ეს ტვინი უკვე მზად არის, რომ მერე განათლება მიიღოს სასწავლო დაწესებულებაში, იქნება ეს საბავშვო ბაღი, თუ იქნება ეს სკოლა. Ანუ რეალურად აქ ვკარგავთ ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ბავშვის განვითარებაზე ერთი რომ საზოგადოებას ცოდნა არ ყოფნის და მეორე არის რომ ამ ცოდნის დეფიციტის აღმოსაფხვრელად არ გაგვაჩნია პოლიტიკა საზოგადოების განათლების სახელმწიფო დონეზე. Მეორე დანაკარგი, რომელიც წარმოიქმნება ადამიანურ კაპიტალში, ხო? ეს უკვე გაცილებით ფართო ასაკობრივ სპექტს მოიცავს. Ну, модит, ამოდენიმე წუთი სკოლაზე გავჩერდეთ, ანუ პირველი თქვათ, რომ სკოლაში მოსახლეობის დიდი ნაწილი შემოდის არა ადეკვატურად, ბიოლოგიურად მზად იმისთვის, რომ ცოდნა მიიღოს. Მერე არის საუბარი იყო, რომ სკოლაში ვერ ვახვედრებ იმ ადეკვატურ კომპეტენციის მქონე სამასწავლებლო კადრს თუ სასწავლო პროცესს, რომელიც ამ პირობებში მაქსიმალურ შესაძლებლობას დაბრუნდა. რეალურად მხოლოდ 8 წელია ეფექტიანია. დიახ, 4 წელს კარგავს ფაქტობრივად. კი ბატონო, ბავშვი, ანუ ახალგაზრდა მიიღებდა ადეკვატურ ცოდნას და ადეკვატური ცოდნით აღჭურული ადამიანის შემოსავალი მერე უკვე ცხოვრებაში რომ გაცილებით უფრო მაღალია და 25-30% აღემატება ნაკლებად განათლებული ადამიანის ცოდნას, რა ქვია, შემოსავალს, ეს ფაქტი ეს ეკონომიკურად დასაბუთებულია მთელ მსოფლიოში აქ არავინ არ დაობს. Ანუ შემდეგ პოტენციალს აქ ვკარგავთ. ამის შემდეგი დანაკარგი არის უკვე ჯანდაცვის დონეზე, როდესაც ჯანდაცვის დონეზე ვერ ვინარჩუნებთ ადამიანების ჯანმრთელობას, არამედ ჩვენ ვკურდალობთ ავანტყოფობებს და არ ვცდილობთ, რომ ადამიანი ჯანმრთელად შევინარჩუნოთ, არ მივიყვანოთ სავანტყოფომდე, სადაც უკვე ძვირი მკურნალობა დაჭირდება, არამედ მანამდე მოუაროთ. Მივცეთ წამალი, რომ წნევამ არ აუწიოს და ტვინის სისხლი არ ჩაექცეს, მივცეთ რაღაცა სხვა დახმარებები, რომ პრევენცია მოახდინოთ, განვავითაროთ რაღაცა სპორტული ღონისძიებები და ჯანმრთელი ცხოვრების წესი დავნერგოთ, რომ დიაბეტი და რაღაცები თავიდან ავიცილოთ. ანუ
milioane mimartuleba are, sadat realuri, da, normaluri, prioritate, jandat spirobevši, da, prevenție, logonizare, vizgatare, da, potențial, schidi, ar da, cargaudi. Anu, a cargaudi, ar da, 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 ar potențial, da, realuri, mat, jandateluba, ar da, ძალიან დიდ ეკონომიკურ ხარჯს გავწევთ, იმით რომ ეს ხალხი ეკონომიურად აქტიური არ არის, თავის ოჯახში შემოსავალი ვერ შემოაქვს და ამის გარდა კიდე ჭირდება სახელმწიფო თუ საზოგადო თუ კერძო დანახარჯები, რომ უმკურნალოს იმ ავადმყოფობებს. Და მე არის რა თქმა უნდა უკვე ხარისხიანი ადამიანური სიბერე, სოციალური დაცვა, ხა პენსიებში აღარ გადავალ, უბრალოდ სოციალურ დაცვაზე გავჭირდები და ჩვენ სამწუხაროდ ჩვენი სოციალური დაცვის არსებული სისტემა მიზნობრივი დახმარებებზე რო იყოს საუბარი. Ის მხოლოდ დახმარებაზე არის ორიენტირებული. Ის არანაირად სისტემა არ ცდილობს პირიქით სჯის ადამიანს, თუ იგი სიღარიბიდან ამოვიდა. Სოციალური დახმარების ამოცანა და ფუნდამენტური ამოცანა, რომ ადამიანი და ოჯახი სიღარიბიდან ამოიყვანონ, რომ მხოლოდ სიღარიბიდან ამოყვანის შემდეგ ის მანკიერი წრე, რომელიც ღარიბ ოჯახში არსებობს, რომ ეს სიღარიბე ცუდი ჯანმრთელობა, ცუდი განათლება, არაადეკვატური განათლება დედიდან და მშობლებიდან ბავშვზე გადადის, ხო? Ამოცანა უნდა იყოს ამ ოჯახების სიღარიბიდან ამოყვანა, რომ ეს ბავშვი დაიცვათ მომავლისთვის. Ანუ რეალურად ჩემთვის ადამიანური კაპიტალის პროგრამა და პოლიტიკა ზოგადად ეს პროგრამა ნაკლებად უბრალოდ სწორედ ჩამოყალიბებული და ფორმულირებული პოლიტიკა არის მომავალზე გათვლილი, ჩვენ შვილებზე და შვილიშვილებზე არის გათვლილი, ისინი ვინც დღეს იბადებიან ან დაიბადებიან და ისინი ვინც დღეს იზრდებიან და ამ განვითარების გზასაც. Და თქვენ მოგწონთ ეს ჰოლისტური მიდგომა, ვთქვათ, არა კონკრეტული მიმართულებით აქცენტების დასმა, არამედ ჯამში ადამიანურ კაპიტალზე აქცენტის გაკეთება. Მოდი ვთქვათ, რა მომწონს. Პირველი მომწონს ის, რომ ხდება თვითონ საკითხის აქტუალიზაცია, არ არის ხა ცალკე, რომ მოდი წავიდეთ და ჯანდაცვაში ავაშენოთ 5 საავადმყოფო, 100 პირველადი ჯანდაცვა, რაც აქამდე იყო, ვთქვათ, მსგავსი პროექტები, ან ავაშენოთ სკოლა და გადავამზადოთ მხოლოდ 5 მასწავლებელი. Არა, მოდი ვიზღუნოთ შედეგზე, რა. Რომ გავაკეთოთ, ანუ ეს ყოვლის მომცველი მიდგომა ამ სამ კომპონენტში მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ იგი ახდენს საზოგადოებას, თუნდაც ის, რომ ჩვენ საუბრობთ და ნაწილი მაყურებლების მისმენენ ალბათ, ახდენს როგორც საზოგადოების ცნობიერებაში ამ საკითხების აქტუალიზაციას და მათი მნიშვნელობის წინაპლანზე გამოტანას, გარდა პოლიტიკურისა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ძირითადად პოლიტიკაზე საუბრობთ, როგორც საზოგადოება. Ასევე ახდენს პოლიტიკის დონეზე, ანუ სახელმწიფოს დონეზე და მართველი გუნდის თუ ოპოზიციის თუ პოზიციის დონეზე, ხო პოლიტიკოსების დონეზე. Ამ საკითხის აქტუალიზაციას, იმიტომ რომ ხა ალბათ ოდესღაც მოხდება რაღაცა ცვლილებების არჩევნად, ხო? ვთქვათ, ცვლილებების სტრუქტურაში, იმაში და ვინც დღეს პოზიციაში, ოპოზიციაში, ახალ შეიძლება მას მოუწევს ამ პროექტის განხორციელება, ამიტომ მისთვის ახლა ეს პროგრამა იმდენი ისეთივე თანამონაწილე უნდა იყოს ამ პროგრამის, როგორც ნებისმიერ სხვა ამბობს. Როგორც ახმედ ლემენტმა თქვა, ეს უნდა გახდეს მანდატი არა მხოლოდ ამ მთავრობისთვის, არამედ ამ მთავრობისთვისაც და შემდეგი მთავრობისთვის და ჩვენი ერისთვის. ეს ხო ჩვენი ერის მომავალზეა საუბარი. ამიტომ აქ ახლა მე ვერ ხვდები შეიძლება მე კამათი წავიდეს განხორციელების ზებზე და ნაბიჯებზე და არა თქვათ მიზანზე. ანუ მე მგონია რომ მიზანი იმდენად დიადია და იმდენად ზოგადად ეროვნული არის, ხო? Ну, ак საკითხი ხა ეს სწორია თუ არ არის სწორი, ამაზე არ უნდა იდგეს. Კი, თქვენ ჩვენს არაერთხელ გვისაუბრიათ და თქვენ ყოველთვის ამბობთ იმას, რომ ორი რაღაც არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ სულცირე ორი, იმისთვის, რომ სისტემა მიუშაოს. ხო, ერთი რომ რაღაც უწყვეტი ხაზი კონდეს არჩეული და მეორე რომ ამ ხასთან და ამ ხედვასთან დაკავშირებით არსებობდეს რაც შეიძლება ფართო კონსენსუსი. აი, ასე ჰოლისტურად მიდგომა შესაძლოა რომ ვთქვათ ნაბიჯი იყოს აქეთკენ გადადგმული და ვთქვათ უზრუნველ იყოს აი ეს უწყვეტობაც ვთქვათ მეტნაკლებად და კონსენსუსიც. Ხო, ცოტა გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა, რამდენად თვითონ ეს საკითხის აქტუალიზაცია და საზოგადოებრივი მსჯელობა ამ საკითხის ირგვლივ და მერე შეჯერება, ხო, რომ ვთქვათ კი ეს არის ჩვენი ეროვნული პრიორიტეტი, არა ის ვთქვათ ეს რა ხდება ყოველდღიურობაში პოლიტიკაში, არამედ ეს არის. ამ ეს უნდა იყოს ხო ამოცანა, სადაც მიდის ეს ერი, თუ ქვეყანა, თუ ჩვენი მოქალაქეები, თქვა შემდეგი 10, 15 თუ 20 წლის განმავლობაში, ხა ამაზე თუ მოხდება თანხმობა, მე ვიტყვი რომ თქვა ეს თავის ფუნქციას შეასრულებს. მაგრამ მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ იცით რა არის, რომ ამ თელ პროგრამას რამდენადაც ახლა შეიძლება მოგწონდეს, შეიძლება რაღაცა დაუწუნოთ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა ის აქვს, რომ მას აკლია ერთი უდიდესი კომპონენტი. ჩემი თვალსაწიერი. აკლია საზოგადოებრივი ჩართულობა. Ანუ
Mă magalitate, verhada, verset capix, trezda, arțul lui de virus, ahamce pe bugetul gamocopsi, mă asrum sa zogadoi bași, am alus done, am prioritate, sunt mart, da, și sa va misat uzrunul cos efecturi, inclusivuri sa zogadoi bași, chartul luba, im ședege bis monitoring și romelic am proiectul meu, nu mi-a acțiu. San, ce nu ședege bis monitoring, tu dau tot, tragața. Vițurul cabinetului bizdoneze. Antun dat soplul bancii bizdoneze. Antun dat soplul bancii bizdoneze, rog să spunem acum niște. Mă tu nebismeri monitoring, mecanisme, are cine gamciuru ale. Erti, meore, sa zogadu e bamarici, stroie, zarsebo, sta gamciuru ale, are zna, are acces masul, a trebuit să raude nikne, este tu izmizan, nu ce uli, ho? Mă gândesc, ai, este inclusiv robat, zalian didi. Didi negativi ikneba programis ganxorcielebis tu sakhmtsipo imis gaatsqotilebis merabashi merabis as. Kargi, pirveli nabijira ari chans rom ai soret es awareness amis tsnobierebis amagleba mokhtes temastan mimartebit. Chven akvart rat shegvizle gavaketet. Zalyan didi madloba rom ikavit chemtan ertad Georgi Gotsadzestan ertad chevajamet tkemandeli gadatsemats da adamianuri kapitalis ganvitarebis saqiroebats chveni kveqnistvis. Madloba mas traditsiulat zainteresos saubristvis analitika dges amit dasrulebulia ertmanet chevkhdebit paraskevs dilidan droebit.